მოგესალმებით ყველას. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ირანის ერთ-ერთ უძველეს და ისტორიულ ლამაზ ქალაქ თაბრიზში. მე დღეს დილით ჩამოვედი ამ ქალაქში, აქ ჩემი მეგობრები დამხვდნენ და ეხლა სანადილის მერე ერთად გამოვედით ქალაქის დასათვალიერებლად. არ ვიცი, ძალიან მომეწონა ეს ქალაქი, სულ მთლად განსხვავებულია ისპაჰანისგან და ირანის სხვა ქალაქებისგან, განსხვავებული რაღაც არქიტექტურა აქვს, დიზაინი შენობების, რაღაცა წაგავს ძალიან თბილისი, იმიტომ რომ ქალაქის შუაში გადის მდინარე, როგორც ჩვენ გვაქვს მტკვარი თბილისში და არის მარცხენა სანაპირო მტკვრის მარცხენა მხარეს და არის მარჯვენა სანაპირო მტკვრის მარჯვენა მხარეს. ამ კუთხით ძალიან წაგავს თბილისს. ნუ ეს არის ერთ-ერთი უძველესი ქალაქი ირანში, სადაც ცხოვრობენ ძირითადად ირანელი თურქები, თურქული წარმომავლობის ირანელები. ძალიან ლამაზი ქალაქია ისტორიული ნაგებობებით და უზარმაზარი და უდიდესი გრანდიოზული თაბრიზის ბაზრით, საით კი რაც ჩვენ ეხლა მივემართებით. ამ ბაზარს აქვს ოთხი შესასვლელი, თუმცა ჩამოვიდეთ. ჩემი მეგობრები მიხსენენ, რომ ბაზარს აქვს ოთხი შესასვლელი, აღმოსავლეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი და სამხრეთი, როგორც ხდება ხოლმე. აი ეს ალბათ ერთ-ერთია. აქ ხედავთ უკვე ხალხმრავლობას, ამჩნევთ ძალიან გადაიტვირთა ეს არხილი, იმიტომ რომ საღამოს საათებია, პიკის საათია და ყველა ცდილობს ამ დროს ესტუმროს ამ ულამაზეს და ძალიან მდიდარ ბაზარს. ჩვენც ახლა მივემართებით იქითკენ, ვეძებთ საპარკინგ ადგილს, რომ გავაჩეროთ მანქანა, იმიტომ რომ აქ პარკინგის ადგილი არის ძალიან დიდი და ძვირი სიამოვნება. ნუ შემდეგ უკვე გადავიღებთ მეორე ნაწილს, რა თქმა უნდა, შიგ ბაზარში და იმასაც შემოგთავაზებთ დიდი სიამოვნებით, იმედია გამოყვებით ბოლომდე და მოგეწონებით ეს ყველაფერი, დიდ სიამოვნებას მიიღებთ, ამიტომ გირჩევთ და მოგიწოდებთ ესტუმრეთ ირანს. ნახეთ ყველაფერი თქვენი თვალით, ეს არის ერთი პატარა ნაწილი, 1% ის ულამაზესი ისტორიული უძვირფასესი კულტურის და ცივილიზაციის მქონე ქვეყნისა, რომელსაც ირანი ქვია. ეს არის ძალიან ეგზოტიკური სახელმწიფო, თავისი უზარმაზარი, რა ვიცი, მასშტაბებით, ფართობებით, ოთხ სეზონის მქონე ქვეყანაა, სადაც შეხვდებით უამრავი სახის პროდუქციას, ტკბილეულობას, ეგზოტიკურ სანახაობას, ისტორიულ ადგილებს და რა ვიცი, ყველაფერ განსაკუთრებულს და საუკეთესოს. მე აქ გავჩუქდები და უბრალოდ თქვენ თვალი აგანებთ ქალაქის ვასახეს. ნუ მოგეხსენებათ ეხლა ვიზუალურად ჩაცმულობი გამომდინარე, რადგანაც ქვეყანა არის ისლამური რესპუბლიკა, თაბრიზშიც ვრცელდება ისლამური კანონმდებლობა და მანდილოსნები შემოსილი არიან სპეციალური ტანსაცმელი ჰიჯაბით, თავზე აუცილებლად უნდა ეფაროთ მათ და ასევე ზოგიერთი მათგანი ატარებს ეს ჩადრს, რომელიც არის ისლამური ვთქვათ, მოსასხამი. ძალიან, ძალიან ხალხმრავალი ადგილი და გადატვირთულია ზოგადად ირანის ყველა ქალაქი, მათ შორის თაბრიზი. ადგილობრივი მოსახლეობა ძირითადად საუბრობს თურქულად, რა თქმა უნდა სპარსულიც კარგად იციან მათ, ასევე სხვადასხვა ენები, მაგრამ მათი ძირითადი ენა არის თურქული. წაგავს მათ სასაუბრო ენა ძალიან თურქულს, თუმცა გამოთქმაში არის განსხვავება. სტამბოლში ცოტა განსხვავებულ თურქულს საუბრობენ, ირანის თურქულენოვან რეგიონებში განსხვავებულ თურქულს. ეს რა მოედანია? მოედანის ჩიე ინჯა? ზیر اینجا هم بازاره. დასტეკუს მოედანი. ამ მოედნის ქვემოთაც, როგორც ჩემი მეგობრებმა მიხსნიან, არის ერთ-ერთი ბაზარი. საინტერესო ფაქტია ის, რომ წეღან მაჩვენეს, უბრალოდ ფილმში, კადრში ვეღარ მოვათავსე ეს ყველაფერი, არის ბაზარი გორჯილარ, ესეთი სახელწოდებით, ანუ ქართველების ბაზარი თაბრიზში. უძველესი ბაზარია, რომელიც დიდი ხნის წინ არსებობდა და დღესაც მოქმედი ბაზარია. ეს არის ბაზარე გორჯილარ, ასე ქვია ქართველთა ბაზარი. ძალიან საინტერესო, უდიდესი, აი, არ ვიცი, საერთო აქვს ამ ყველაფერს საქართველოსთან და კიდევ როგორც მეგობრებმა ამიხსნეს, აქ ძალიან ბევრი ქართველი მოსახლეობს. ქართველები ესე იგი ირანში არიან არა მარტო ისპაჰანში, არა მარტო არიან ფერეიდუნ ქენარში, რომელიც ირანის ჩრდილოეთით მდებარეობს, მაზანდარანში და ასე შემდეგ, თეირანში და სხვა ქალაქებში მიმოფანტულები და მკვიდრობენ იქ, არამედ არიან ასევე თაბრიზში, ძალიან დიდი რაოდენობით კომპაქტურად ცხოვრობენ და ეწევიან თავიანთ ყოველდღიურ საქმიანობას. ეს არის მაღაზიები, თაბრიზის ესეთი სტილის მაღაზიები აქვს სხვადასხვა. განსაკუთრებით ცხოვრებული ნივთების მაღაზიები არის ეროვნული ბანკი, ბანკი მელათ. ჩვენთან იგივე ეროვნული ბანკი, ერთ-ერთი ირანული ბანკია. ირანში ბანკები შეგახსენებთ არის სახელმწიფო და არა კერძო, კერძო ბანკები არ არის. არის ერთ-ერთი სახელმწიფო ბანკი. ჩვენ მივემართებით თაბრიზის ბაზრისკენ, ერთ-ერთი შესასვლელისკენ, რომ სადმე ადგილი მოვაგზავნოთ, გავაჩეროთ მანქანა და ჩამოვიდეთ შემდეგ ვესტუმროთ უშუალოდ ბაზარს.